მოგესალმებით აროს არხის სტუმრებო და აროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით აროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს აროს საჯარო გაშლა. დღეს მინდა შემოგთავაზოთ აროს გაშლა ასეთ თემაზე. არ გამოგდით კონკრეტულ ადამიანთან საქმე? არ ლაგდება სიტუაცია? რა გზას უნდა დაადგეთ? რჩევათ აროსგან ოშო და ზელანდი. ავნახოთ. თქვენ წინაშია ორი დასტა, აესენია. ეს არის ზელანდი, რომელიც ეხლა ხალხი ჩამომივიდა და ეს კი ოშო. მაშასე, ესე იგი ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე. არ გამოგდით, არადა არ ლაგდება სიტუაცია ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. რა გზას უნდა დაადგეთ? რა რჩევები აქვს თქვენთვის ოშო ძენტაროს და ზელანდს, ზელანდის დახს? რას აკეთებთ შეცდომით? რა გზას ადგეხართ? იქნებ რაღაცა შეცდომას უშვებთ, ხო? აბა, საინტერესოა. მოდით ვნახოთ. აბა, თქვენ როგორ ხედავთ ამ ურთიერთობაში თქვენ? ოშო ძენტარო, ამ ურთიერთობაში თქვენ? თქვენ ხართ გაუგებრობაში, თითქოს გრძნობთ, რომ ჩაფიქრებულ კონკრეტული პიროვნება რაღაც უნდა გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან და მას აკვირდებით კიდევაც და გინდათ, რომ თან გაყვეთ, მაგრამ იცით რა არის ის სხვაგან იყურება, მას უნდა თითქოს უფრო მეტი თავისუფლება, მაგრამ თან თქვენც არ ეთმობით. რაღაც აი ესეთი სიტუაცია ურთიერთობაში, როცა აი გრძნობები, ორი ადამიანის გრძნობები ძალიან ესეთნაირად ჩანს. თქვენ ვერ თავისუფლდებით, არადა მას უნდა თავისუფლება გესმით. თქვენ რაღაც ბორკილები გადევთ, რაღაცა თქვენი პრობლემა გაქვთ, თქვენი ცხოვრება გაქვთ თითქოს უკვე თქვენი ცხოვრება გაქვთ და არაფრის ვერაფერს ვერ ცვლით გესმით. არადა გინდათ ამ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ერთად ყოფნა. კონტროლს უძევთ თქვენს თავს, შემოკარგო ეს არსებული თქვენი ცხოვრება. აი ამას მიანიშნებს, რომ არიცით როგორ მოიქცეთ. არიცით როგორ მოიქცეთ და აბა მოდით ამასთან დაკავშირებით ზელანდ შევეკითხოთ, როგორ უნდა მოიქცეთ. ვნახოთ, როგორ უნდა მოიქცეთ ამ სიტუაციაში, როცა გინდათ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ერთად ყოფნა. აქ ამოვიდა ესეთი სიტუაცია. თქვენ გაორებული ხართ. თქვენ თავს ეკითხებით, რანაირად უნდა მოვიქცე აი ამ სიტუაციაში, რა გზას უნდა დავადგა. იცით რა არის თქვენი არსებული სიტუაცია? რა სიტუაციაში სიმყოფებით თქვენთვის არის ძალიან ძვირფასი. ეს არის ორი მიმართულებით. აი ეს თქვენი სიტუაცია ორი მიმართულებით მიდის. ერთი მიმართულებით, რომელიც არის სტატიკური, რომელიც აი იყავით და ხართ და რომელიც არ გეთმობათ და რომელიც აი შეზრდილი ხართ აი ამ სიტუაციასთან, და მეორე არის ახალი, რომელიც გთავაზობთ რაღაც უფრო ნათელს, უფრო კარგს, უფრო ბევრს, უფრო დიდს, რაღაცას, არ ვიცი, დიდ სიამოვნებას, დიდ სიყვარულს თუ რაღაცა დიდი ბედნიერება, რომელიც გთავაზობთ თქვენ აი ამას. ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ნაბიჯებს, შემდგომ ნაბიჯებს, როგორ მოიქცევით. აი აქ ჩანს თქვენ და თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება. ეს არის, ესე იგი, პოლარიზაცია ურთიერთობაში, როცა სხვადასხვა მხარეს იმყოფება ქალი და მამაკაცი, როცა მათ უნდათ ერთად ყოფნა, მაგრამ ვერ, როგორ გითხრათ, ვერ ახერხებენ ისინი ერთად ყოფნას, გესმით? არადა მათ აკავშირებთ რაღაც ძალიან ძალიან ისეთი სულიერი რაღაც ისეთი გრძნობები. მოდით ვნახოთ ამასთან დაკავშირებით, როგორ ხედავს ამას ოშო ძენტარო. ვიღაცას ეს თქვენი სიტუაცია ართობს და თან
ართობს იმდენად, რამდენადაც ეს ადამიანი ძალიან ნეგატიურად არის განწყობილი თქვენს მიმართ. თითქოს შურს, შურიანია ეს ადამიანი და მას შურს თქვენი გრძნობების, თქვენი ბედნიერების. შემდეგ ჩაფიქრებული პიროვნება როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი? აბა ვნახოთ. კონკრეტული პიროვნება როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი? ის თქვენ გაგვერდებათ ძალიან დიდი სიმშვიდით, ძალიან დიდი გრძნობებით არის თქვენს მიმართ. თქვენ ხართ მისთვის აი ძალიან როგორ გითხრათ, ეს სიმშვიდის მომტანი, სიყვარულის მომტანი, ბედნიერების მომტანი. ეს ადამიანი მთლიანად არის რაღაცა სიყვარულში, სიყვარულის გრძნობებში მოქცეული. ესმით, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აი მოქმედებაში არის შეზღუდული, რომ აი მაგალითად ნაბიჯი რო გადმოდგას, რომ გთხოვოთ ხელი, რომ გითხრათ, რომ აი მოდი დაოჯახდეთ და რაღაცად, აი ესეთი რაღაცა მას არ შეუძლია ამ ეტაპზე. მოდით ვნახოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. აი ესე გამოიყურება ზელანდიის ტარო, ნახეთ რა სილამაზეა. ესე იგი, თქვენი გრძნობები მის მიმართ, თქვენ ხართ მის როიტყვენ, აი თქვენ მის ზეგავლენის ქვეშ. ეს არის ბედნიერება. თქვენ როგორც პატარა ბავშვი, აი ესე გრძნობთ მის, თუნდაც დისტანციურად იყოთ, ხო? აი მისი საუბარი, მისი სიტყვა, მისი პასუხი, აი ყველაფერი ისეთ სიმშვიდეს გაძლევთ, ისეთ სულიერ სიმშვიდეს, რომ არაფრის აღარ გეშინიათ. აი ყველაფერს თებს გადადგავთ, ისეთი იმედიანი საუბრები გაქვთ. მოდით ვნახოთ აბა თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას ოშოლზენ ტარო ხედავს ძალიან კარგად. აბა ვნახოთ ზელანდიის ტარო. ზელანდიის ტარო. იცით რა არის? რაღაც თქვენს თავში ხართ დარწმუნებული, რომ არაფერი არ მოხდება თქვენს ურთიერთობაში. და იცით რა არის? ცოტა ამ შიშებს რატო ყავხართ შეპყრობილი? ძალიან გეშინიათ და გაითვალისწინეთ შემო კარგ ადამიანი, რასაც ფიქრობს, რაზედაც არის შიშებით ჩაბღაუჭებული. ზუსტად სწორედ ის ხდება გესმით მის ცხოვრებაში. ამიტომ გამონთავისუფლდით თქვენ ამ შიშებისგან და მოდით შეცვალეთ თქვენი აი ეს მიდგომა, აი ამ ურთიერთობის მიმართ ძალიან პოზიტიურად შეცვალეთ, რომ ჩვენ ვიქნებით ერთად, ჩვენ ვიქნებით ბედნიერად, ჩვენ ვიქნებით კარგად, ვერავინ ვერაფერს ვერ დაგვაკლებს, შურიანი ადამიანებიც ჩამოგშორდებიან და ჩემს პარტნიორსაც ვეყარები. აი ნახეთ, აი ფარველი ანგელოზია თქვენთან, თქვენს გვერდით შემოკარგო ფარველი ანგელოზი და თქვენი აი ეს შიშები, აი შიშები, რომელიც მარჯვლა ჯუნასავით ყავხართ ჩაბღაუჭებული, უნდა შეცვალოთ აუცილებლად ძალიან ისეთი პოზიტივი და პოზიტიური მიმართულებით იაროთ. მისი გრძნობები, მისი ჩანაფიქრი თქვენს მიმართ. მისი გრძნობები, მისი ჩანაფიქრი თქვენს მიმართ. ამ ადამიანს ჩაფიქრებული აქვს თქვენთან ერთად ყოფნა, არის რაღაცა პრობლემები, შეიძლება რაღაცა ფიზიკური რაღაც პრობლემებიც ჰქონდეს, მაგრამ ისეთი არაფერი. უფრო ენერგეტიკულ დონეზე, ენერგეტიკულ რაღაც მენტალურ დონეზე. აი აქ ამოდის ხარბი ადამიანი, ხარბი, რომელიც არის ჩასაფრებული თქვენს ურთიერთობაზე, საერთოდ ლამაზ ურთიერთობას. ძალიან ბევრი შურიანი ადამიანი ყავს და აქაც არის გამორიცხული, რომ ასეთი ადამიანი გამოჩნდეს, რომელიც ძალიან ცუდი თვალით უყურებს თქვენს ურთიერთობას შორიდან. აი მისგან მოდის ძალიან ცუდი ენერგეტიკა და აბა ვნახოთ, რა უნდა დაახვედროთ ამას, ამ პიროვნებას რა უნდა დაახვედროთ თქვენ. თქვენ უნდა დაახვედროთ თქვენი სიბრძნე და უნდა და აი ნახეთ, გამარჯვება ჩანს აქ ბოროტებაზე, თქვენი გამარჯვება ბოროტებაზე და ყველაფერი უკან დაიხევს. ნუ გეშინიათ, უბრალოდ რწმენით უნდა იმოქმედოთ, რომ ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. ვიზუალიზაციას გთავაზობთ ზელანდიის ტარო. ვიზუალიზაციას თქვენ თვითონ უნდა გამოძერწოთ თქვენი ბედი, ჩემო კარგო,
და ეს ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ დაისახავთ მიზნად. Внахот шедеги. Шедеги, шесанишнави. Тквен вигацастан ერთად მოქმედებთ კიდევ, არ ვიცი ეს თქვენი ფარველი ანგელოზი ალბათ, ანუ თქვენი პარტნიორი, თქვენ ხართ ერთად ორნი, ერთად შეკრული ამ ერთი მიზნისთვის. Ჩანს ბედნიერება, მიზან დასახულობა. Та ზეიმი, თქვენი ზეიმი, აი ამ გზაზე, თქვენი ზეიმი ამ გზაზე. Მოდით ნახოთ თქვენი ერთადყოფნის პერსპექტივა. თქვენი ერთადყოფნის პერსპექტივა. ვნახოთ. Ისიც რა არის, აი აქ არის დიდი წარმატების ტალღა. დიდი წარმატების ტალღა მოქრის თქვენკენ, მოიჩქარის თქვენკენ. ძალიან ენერგიულად რაღაცას ელოდეთ. და მოდით ნახოთ, რასთან არის დაკავშირებული ეს წარმატების ტალღა. რასთან არის დაკავშირებული? აქაც ამოვიდა ისევ თქვენი ზეიმი, სულიერი ზეიმი. ესე იგი, ზელანშიც ამოვიდა ზეიმი, გამარჯვება, ყველაფერი. მოკლედ, რაღაცა წარმატება ჩანს. ეს შეიძლება არ იყოს ეს პირადი ურთიერთობა, ეს იყოს რაღაცა ფინანსური წარმატება. ან და შეიძლება ესეც იყოს, იცით რა არის? რომ ეთქვენ, აი გიფასდებათ თქვენი ლოდინი, თქვენი მოთბინება, თქვენი აი ეს მიზანდასახულობა, რომ იყოთ ამ ადამიანთან ახლოს ერთად. Ну, მოდით ნახოთ ახლა, როგორ გხედავთ თქვენ მასთან ერთად, ერთ ოჯახად. ერთ ოჯახად. Ай, ნახეთ, ეს იქნება კომფორტის ზონა. თქვენ იქნებით ბედნიერი. ეს ჩანს აქ გასაღები, სახლი, ოჯახი, მზე და ბედნიერება. Ай, შეგიძლიათ ეს დასკრინოთ და გადაიღოთ და შეინახოთ. ეს იყო პირველი ვარიანტისთვის ინფორმაცია. პირველი ვარიანტისთვის, ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. რომ არ გამოგდით რაღაც კონკრეტულ პიროვნებასთან, ხო? რაღაც არ გამოგდით კონკრეტულ პიროვნებასთან და როგორ უნდა მოიქცეთ? ნახოთ აბა, მეორე ვარიანტისთვის როგორი ინფორმაცია იქნება. არ გამოგდით რაღაც სიტუაცია თქვენს ურთიერთობაში, რა გზას უნდა დაადგეთ? აბა ნახოთ, მეორე ვარიანტისთვის როგორ ხედავს? როგორ ხედავთ თქვენ ტარო? აქ ჩანს თქვენი სულიერი ზეიმი. გამოჩნდა რაღაც იმედი, რომ ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. აქ თქვენ კარნახობთ რაღაც ინტუიციაც. ჩანს უნივერსალური ენერგიები თქვენს ირგვლივ, სამყაროს თანადგომა, თქვენი გამბედაობა. თქვენ ხართ მეამბოხე ადამიანი და რატომ ერქებით, აწვევით რაღაცა საქმეს და თქვენს თავისუფლებას იჩენთ და ინიციატივას. თავისუფლებას, რომელიც ადრე არ გაგაჩნდათ, უფრო რაღაც ისეთი შეზღუდული მოქმედებებით იყავით, შეიძლება ვიღაცების ზეგავლენის ქვეშ იყავით და ამის გამო, მაგრამ ეხლა უკვე აი ამ პიროვნების დაკარგვის შიშის გამო თქვენ წყვეთთ აი ამ ბორკილებს და მოქმედებთ თქვენი სურვილებით, როგორც ითხოვს სიტუაცია. აი აქ ჩანს თქვენი ბედნიერება ამ ურთიერთობაში, სადაც იმყოფებით და მოდით ნახოთ ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ჩაფიქრებულ პიროვნებას უყვარხართ ძალიან, მაგრამ რა არის, იცით,
რაღაც დაბრკოლება აქვს მას, შეიძლება ფსიქოლოგიური პრობლემებიც ჰქონდეს. ის ძალიან, იცით როგორ, ძალიან გულარხიანად უყურებს ამ სიტუაციას, მაინც არანაღლებს და თითქოს აი რაღაცნაირად ესე თვითკონტროლს აწესებს ამ ურთიერთობაში, რომ აი ძალიან არ შეაწუხო, ძალიან არ შეიჭრა მის სამყაროში, აი რაღაც აი თითქოს რაღაც ესე სკაფანდრაშია მოქცეული ეს ადამიანი. აქვს თითქოს ურთიერთობა თქვენთან, მაგრამ რაღაც დისტანციაც უჭირავს. აბა ვნახოთ ზელანდი რა სიტყვის. თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს? თქვენ აბსოლუტურად დამოკიდებული ხართ ამ ადამიანზე, როგორც მაგია, აი ისე მოქმედებს თქვენზე ეს პიროვნება და ეს ენერგიები ძალიან ისე უარყოფითად ვიბრირებენ თქვენს მიმართ და თქვენ მოყავხართ მოძრაობაში აი ამ ენერგიებს რაღაც ძალიან ისე უარყოფითად. ძალიან იცით რა არის, შეიძლება რაღაც 1000 სისულელეც კი ჩაიდინოთ ამ პიროვნების გამო. ნახოთ, ესე იგი აი აქ რა ითხოვს თქვენგან სამყარო. თქვენგან სამყარო ითხოვს იმას, რომ რაღაცნაირად მოახდინოთ გასუფთავება, თქვენი მიკროსამყაროს გასუფთავება მოახდინოთ. აი რაღაც ძალიან დაბინძურებული აქვს მით, რაღაც განგაშია, ქაოსია თქვენს გონებაში, რაღაც აზრების უარყოფითი აზრები, რა შფოთვა, შიში, სასოწარკვეთა, აი ეს ყველაფერი თქვენ უნდა გასუფთავოთ რამენაირად და უნდა დაალაგოთ თქვენი აზრები და თქვენი როიტყვან თქვენ ცხოვრებას მისცეთ რაღაცა სწორი გზა, რომელიც ამ ეტაპზე არ ჩანს. დაბნეული ხართ. აი ნახეთ. და ძალიან ისეთნაირად, ძალიან გონივრულად უნდა დაადგეთ თქვენს გზას, რომელიც მიგიყვანთ თქვენ აზრამდე. ძალიან გონივრულად. მოდით ვნახოთ ახლა რამდენად არის ეს პიროვნება თქვენი, თუმცა აქ გამოჩნდა კიდევაც, რომ მისგან მოდის ძალიან ისეთი უარყოფითი ენერგიები. მოდით ვნახოთ აბა რამდენად არის თქვენი. იცით რა არის, თქვენ ილუზიას ნუიქმნით ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, რომ ვითომ ეს პიროვნება თქვენია. სამყარო თქვენს გვერდით არის, არაფერზე არი დარდოთ. მოდით ნახოთ თქვენს მომავალს როგორ ხედავს, აბა თქვენს მომავალ პირად საკითხებს, პირად ცხოვრებას როგორ ხედავს. თქვენი მომავალი, თქვენი პირადი ცხოვრება, ეცეთ სიყვარულით სავსე ხართ. სიყვარული გწურია, სიყვარული გინდათ. რაღაცა ტრანსფორმაციის პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, რაღაც ახალი იწყება, რაღაცა უნდა გაიგოთ აუცილებლად. აი ეს გადასვლა ერთი პერიოდიდან მეორე პერიოდში, იცით, რაღაც არ იქნება ისეთი ძალიან ლაითი და ძალიან უმტკივნეულო. უფრო მტკივნეული იქნება, სულიერ მტკივილზე მაქვს საუბარი. ხო, და მიყვებით დინებას, ცხოვრებისეულ დინებას. და ვნახოთ აბა ზელანდს რა პასუხი აქვს ამასთან დაკავშირებით. რა გზაზე დგახართ თქვენ ახლა? ისევ ამოვიდა, ანუ თქვენ გზაზე გამოჩნდება პიროვნება, რომელიც აი ნამდვილი თქვენი იქნება. ისმით, აი ნამდვილი თქვენი. გაკავშირებთ ამ პიროვნებასთან გრძნობები. ეს უკვე მომავალზე ვსაუბროთ და მიმდინარე ურთიერთობას მაინც და მაინც არ მოაქვს თქვენთვის სიმშვიდე. ხო, ნახოთ თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ამ პიროვნებასთან, ვსაუბრობთ მომავალზე. აი ნახეთ, თქვენთან არის მფარველი ანგელოზი თქვენს გვერდით.
ყველაფერი კარგად იქნება, ჩემო კარგო და ვნახოთ აი ამ პიროვნებასთან დაოჯახებას როგორ ხედავს და არის დიდი პერსპექტივა რომ მოხდეს დაოჯახება, მაგრამ რა არის იცით, სანამ დაოჯახდებით ძალიან გთხოვთ რომ აწონდაწონოთ ყველაფერი მაინც ჩაფიქრებული პიროვნების მიღმა. არ იმალებოდეს რაღაც, ხო? მაინც წინდახედულად იმოქმედეთ, ნაბიჯები გადადგით ისე, რომ გაიაზრეთ და ყველანაირად აწონდაწონეთ. ფარველი ანგელოზი თქვენს მხარეს არის. მოგეთ, აი ასეთი იყო ოშოძენ ტარო და ზელანდის გაშლა ერთობლივად. გამოხატეთ თქვენი მაბლირება, ვისაც მოგეწონათ ეს გაშლა. იმოქმედეთ გონივრულად, ჩემო კარგებო. არიჩქაროთ, გონივრულად გადადგით. აი ეს მეორე ვარიანტისთვის შეგიძლიათ ეს დასკრინოთ და შეინახოთ, აი ეს ბედნიერების გზაზე, გზა რომელიც მიგიყვანთ ტაძრამდე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქეთ ვიდეო. ეს იქნება მოწონება აი ასეთნაირად ვირტუალურ რეჟიმში. ტაროს მიმართ, ჩემს მიმართ და ტაროს არხის მიმართ. მადლობთ რომ მიყურებთ, რომ მისმენთ, რომ იწერთ ტაროს არხს და ხართ ჩემი არხის გამომწერები. ვიდეოს ქვემოთ არის მითითებული ინფორმაცია, სადაც შეგიძლიათ გადახედოთ, იქ არის მითითებული ჩემი ტელეფონის ნომერიც. მომწერეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო პერსონალურად. ასეთი მომსახურება არის ფასიანი, რომელსაც მოგახსენებთ პირადად. ხო, ასეთნაირად ჩემო კარგებო, ტაროს გაშლა თქვენს წინაშე იყო ოშოძენ ტარო და ტარო ზელანდი. ტარო ზელანდი და ოშოძენ ტარო. აი ესეთი ორი ულამაზესი ტარო თქვენთვის იყო და თქვენ მიიღეთ ინფორმაცია მათგან. ხო, მინდა გესურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.